დიდებულია უფალი და ქებულია პრიერი. მისი ძლიერება ყოველივე ზეაღმატებული. მან შექმნა ცა და მიწა და ყველაფერი რაც მათშია. საოცარია მის ხელთანამოქმედარი. ყოველივე რაც ღმერთმა შექმნა კარგი იყო. ყველაფერი მის დიდებულებასა და სათნოებაზე მიუთითებდა. ღმერთმა შექმნა სხვადასხვა მცენარეები და ცხოველები. შემდეგ კი თიხისაგან გამოძერწა პირველი ადამიანი და ჩაბერა მას სული სიცოცხლისა. დაუწოდა მას სახელად ადამი. შემდეგ ღმერთმა ადამს ერთი ნეკნი გამოუღო და შექმნა ქალი, რათა იგი ყოფილიყო მისი ცოლი და შემწე. ღმერთმა შექმნა ქალი და კაცი თავის ხატად და მსგავსად, რათა მასთან ურთიერთობით დამდგმარიყვნენ. ისინი ბედნიერად ცხოვრობდნენ უფლის თანდასწრებაში, მშვენიერ ბაღში, რომელსაც ედემი ერქვა. იმ დროში არ არსებობდა არც ტანჯვა და არც სიკვდილი. ღმერთმა უთხრა ადამს: ბაღის ყოველი ხისაგან შეგიძლია შეჭამო, მაგრამ კეთილისა და ბოროტის შემეცნების ხეს ნუ გაეკარები, რადგან რა დღესაც შეჭამ ამ ხის ნაყოფს, სიკვდილით მოკვდები. თუმცა ერთ დღეს ეშმაკმა ევაათდუნა. მათ შეჭამე საკრძალული ნაყოფი და ეშმაკს უფრო ერწმუნენ, ვიდრე ღმერთს. იმ დღიდან მათი უფალთან ურთიერთობა დაირღვა. რამე თუ ღმერთი წმიდაა და ცოდვილთ არ ძალუცთ მის თანდასწრებაში ყოფნა. და ღმერთმა გამოაძევა ისინი ედემის ბაღიდან, რადგან არ დაემორჩილნენ მას. ამის შედეგად ადამისა და ევას მოდგმა ტანჯვისა და სიკვდილის მოზიარე გახდა. მაგრამ ღმერთი დიდად მოწყალეა. მას მაინც უყვარდა ადამიანები. მან მოამზადა გზა, რომლის მეშვეობითაც ადამის მოდგმას შეეძლო კვლავ დაბრუნებოდა ღმერთთან მოზიარეობაში ცხოვრებას. საღმრთო წერილი გადმოგცემს ღმერთის დიდებულ ჩანაფიქრს ადამიანთა ცოდვის სასჯელისაგან გასათავისუფლებლად და კვლავ მის მოზიარეობაში დასაბრუნებლად. ღმერთმა ამ ჩანაფიქრის ნაწილი წინასწარმეტყველ აბრაამის მეშვეობით განაცხადა. აბრაამი ერწმუნა უფალს, ამიტომაც ღმერთმა ყველაერი აკურთხა მასში. აღუთქვა მას, რომ გაამრავლებდა მის მოდგმას, როგორც ზღვაში ქვიშას და ცაში ვარსკვლავებს. აბრაამი ერწმუნა ღმერთს და ეს სიმართლე ჩაეთვალა მას. ერთ დღეს ღმერთმა აბრაამის გამოცდა გადაწყვიტა, რათა გაეგო რამდენად მორჩილი იყო იგი მისი მცნებებისადმი, და უთხრა აბრაამს თავისი ძე შეეწირა მისთვის. აბრაამა იცოდა, რომ სწორედ მისი ძის მეშვეობით იკურთხებოდა მთელი თავისი მოდგმა, და აბრაამი დაემორჩილა ღმერთს. ამიტომაც მან თავისი ძის ღმერთისათვის შეწირვა გადაწყვიტა. და აღმართა აბრაამმა დანა. ღმერთმა კი უთხრა: აბრაამ, არ აღმართო შენი ხელი ამ ყრმაზე, ახლა ვიცი რომ ღვთის მოშიში ხარ. იხილა აბრაამმა ვერძი, რომელიც რქებით იყო გახლართული ბუჩქნარში, და შესწირა ღმერთს თავისი ძის ნაცვლად. ამით ღმერთმა აბრაამს თავისი დიდი სიყვარული უჩვენა. მას ისევ უყვარვართ, როგორც მზრუნველ მამას საკუთარი შვილები. ასე გაცხადა ღმერთის ჩანაფიქრი, რომ ის გამოაჩენდა მსხვერპლს, რომელიც კაცთა მოდგმისათვის უნდა შეწირულიყო. დიდი ხნის წინ ღმერთმა განუცხადა წინასწარმეტყველებს, რომ ის უცოდველ პიროვნებას გამოგზავნიდა ადამიანთა მომავალთა ცოდვებისა და
სირცხვილის აღსაგველად. ის გახსნიდა გზას, რათა ღვთისმორწმუნეებს უკუნისამდე მის მოზიარეობაში ეცხოვრათ. წინასწარმეტყველებმა მას მესია უწოდეს. მათქვეს, რომ ის იხსნიდა ადამიანებს და დამწყემსავდა ღმერთის სახელით. მის მოსვლამდე რამდენიმე ასეული წლით ადრე წინასწარმეტყველები აუწყებდნენ, თუ რას გააკეთებდა მესია. დავით წინასწარმეტყველი ამბობდა, რომ ღმერთი მასზე იტყოდა: შენახარ ჩემი ძე. იმისათვის, რომ უკეთ აღეწერათ ღმერთთან მესიის ურთიერთობა, წინასწარმეტყველები მას ღმერთის ძეს უწოდებდნენ. ესაია წინასწარმეტყველი ამბობდა: ქალწული დაორსულდება და შობს ძეს. მისი ძე არის მარადიული სიტყვა, რომელიც ღმერთს უცხადებს წუთისოფელს. წინასწარმეტყველები იმასაც წერდნენ, რომ მესია ბეთლემში დაიბადებოდა, შევიდოდა იერუსალიმში, როგორც მათი მეფე, და რომ მისი ახლო მეგობრის მიერ 30 ვერცხლად გაიცემოდა. წინასწარმეტყველები ამბობდნენ, რომ მესია თავის სიცოცხლეს გასწირავდა, მაგრამ ღმერთი მკუდრეთით აღდგენდა მას მესამე დღეს. ისინი კაცის ძეს უწოდებდნენ მას და იუწყებოდნენ, რომ ის შევიდოდა ღმერთის თანდასწრებაში და იმეფებდა ყველა ერზე უკუნისამდე. იესო ქრისტე 2000 წლის წინა ცხოვრობდა დედამიწაზე. როგორ ფიქრობ, აღსრულდა თუ არა მასზე წინასწარმეტყველთა მიერ ნათქვამი სიტყვები? ეს ფილმი გვიჩვენებს, თუ ვინ არის ქრისტე და რა გააკეთა მან. ფილმში ადამიანი განასახიერებს იესო ქრისტეს, თუმცა ამ პატივს არავინ იმსახურებს. მაგრამ ეს იმისათვის გაკეთდა, რომ ხალხმა მეტი გაიგოს იესოს ცხოვრების შესახებ და მიიღოს მის მიერ აღთქმული კურთხევა. ღირსეულო თეოფილე, მე თან მიმდევრულად დაგიწერ ყოველივეს, რაც მოხდა, რათა შეიტყო სრული ჭეშმარიტება. იმ დროს, როდესაც ავგუსტი იყო რომის იმპერატორი, ხოლო ჰეროდე დიდი იუდეის მეფე, ღმერთმა ანგელოზი გაბრიელი გაგზავნა ნაზარეთში ერთი ქალწულის სანახავად, ხოლო სახელი ამ ქალწულისა იყო მარიამი. ნუ გეშინია მარია, ღმერთმა მოიღო წყალობა შენზე, მუცლად იღებ და შობ ძეს და სახელად უწოდებ იესოს. ეგ როგორ იქნება, მამაკაცი რომ არ ვიცი? სული წმინდა გადმოო შენზე, ამიტომაც უზენა ესე ღმერთის ძეთ იწოდება წმინდა ჩვილი და არ ექნება დასასრული სუფევას მისას. მარიამი გაემგზავრა იუდეის ერთ ქალაქში თავის ნათესავ ელისაბედთან, რომელსაც ასევე სასწაულებრივად ჩასახვოდა შვილი. ელისაბედ, მარია, ჩემო დაო მარია, კურთხეული ხარ დედათა შორის და კურთხეულია შენი მუცლის ნაყოფი. როგორც კი შენი ხმა შემომესმა, ჩემს მუცელში სიხარულით შეიძრა ჩვილი. ადიდებ სული ჩემი უფალს და განიხარა სულმა ჩემმა ღმერთის მაცხოვრის ჩემის მიმართ. ამიერიდან მე შემნატრის ყველა ხალხი. ნაზარეთის მცხოვრებნო, იცოდეთ ყველამ, რომ კეისარ ავგუსტუსის ბრძანებით უნდა ჩატარდეს მოსახლეობის აღწერა გალილეასა და იუდეაში. ყველა უნდა ჩაეწეროს იმ დაბასა თუ ქალაქში, სადაც მისი წინაპრები დაბადებულა.
და გაემართა მარიამი იუდეის ბეთლემისაკენ, რათა ჩაწერილიყო იოსებთან ერთად, ვიზეთაც დანიშნულია. მაგრამ ბეთლემში ბინა ვერ იშოვეს. ერთადერთი სადგომი, რომლის შოვნაც მოახერხეს, ბოსელი იყო. ხარეში იყვნენ წემსები, რომლებიც თავიანთ ფარას დარაჯობდნენ. ღამით უფლის ანგელოზი გამოეცხადათ და გამოუფრწყინდათ უფლის დიდება. დღეს დავითის ქალაქში შვა მაცხოვარი თქვენი, ქრისტე უფალი. გამსებმა ახალშობილის სანახავად ბაგას მიაშურეს. ისინი იყვნენ პირველნი, რომელთაც ყველასათვის უნდა ეუწყებინათ ქალწულისაგან ნახარები ამბავი, მაცხოვრის შობისა. რვა დღის შემდეგ, როცა დადგა წინდაცვეთის დრო, ბავშვ დაარქვეს იესო. და მშობლებმა იერუსალიმს წაიყვანეს იგი ღვთის წინაშე წარსადგენად. ტაძარში იყო ერთი ღვთისმოშიში კაცი, ვისაც სული წმინდა მაღუთქვა, რომ არ მოკვდებოდა, სანამ არ ეხილავდა ქრისტეს. და სახელი მისი იყო სიმონი. ათ განუტე მონა შენი მეუფეო, შენი სიწყვისამებრ მშვიდობით. რადგან ჩემი თვალით ვიხილე შენი მაცხოვრება, ეს ყრმა ღვთის რჩეულია. კურთხეული ყავით ორივე. და როცა მოსეს სჯულის თანახმად აღასრულეს ყველაფერი, დატოვეს იერუსალიმი და ნაზარეთს დაბრუნდნენ. როდესაც იესო 12 წლისა იყო, იოსებმა და მარიამმა იგი იერუსალიმში წაიყვანეს პასექის დღესასწაულზე. როდესაც ჩიმბრუნდებოდნენ, ეგონათ ყრმაც უკან მოგდებსო, მაგრამ იესო მშობლებს ჩამორჩა. ისინი უკანვე გაბრუნდნენ ქალაქში და ძებნა დაუწყეს. მესამე დღეს გაიპოვეს ტაძარში რაბინებთან და უხუცესებთან მჯდომარე. ვისი ეს ბავში ასეთ კითხვებს რომ გასწავლეს? ნაზარეველი, გვეგონათ ან მოყვებოდა. გთხოვთ, მიუტევოთ. ყველა მსმენელი გაკვირვებული იყო. შვილო, რა ჩაყარე ამ დღეში? მე და мама შენი გულშემოყრილნი გეძებდით. რატომ მეძებდით? განა არიცით, რომ მე мама ჩემის საქმე უნდა ვაკეთო. მათთან ერთად დაბრუნდა ნაზარეთს და ემატებოდა სიბრძნე და ასაკი და მადლი ღმერთისა და კაცთა წინაშე. ტიბერიუს კეისრის მეფობის მე-15 წელს, როცა პილატე პონტუელი იუდეის მმართველი იყო, ხოლო ჰეროდე გალილეისა, ანასა და კაიაფას მღვდელ მთავრობისას ღვთის სიტყვით შთაგონებული იოანე დადიოდა იორდანეს პირას სოფლებში და ქადაგებდა სინანულის ნათლისცემას ცოდვათა მისატევებლად. განეშორეთ ცოდვებს და მოინათლეთ. უფალი ღმერთი მოგიტევებთ თქვენს შეცოდებებს. როგორც ესაია წინასწარ მეტყველის წიგნში სწერია: მა უდაბნოში მღაღადებლისა, განუმზადეთ გზა უფალს, ასორეთ მისი ბილიკნი, ყოველი ხევი ამოიგსოს და ყოველი მთადაბარი დამდაბლდეს. მრუდე გასწორდეს და ფლატე გავაკდეს.
და კაცთა მოდგმა იხილავს ხსნელობას ღვთისას. ხო, გვითხარ, რა ქნა. იქედნეს ნაშიერნო. ასე მოითხო ჩვენ. გვითხარ. გვითხარი, რა გზას დავადგეთ, გვითხარი. ვისაც აქვს ორი პერანგი. ერთი იმას მისცეს, ვისაც სულ არა. ვისაც აქვს საზრდო, უწილადოს არ მქონდეს. მოძღვარო. ჩვენ ნებაჟენი ვართ. ჩვენ რა გავქნათ? მოახრევთ იმაზე მეც, რაც დაწესებულია. ჩვენი საქმე როგორ გაიქნება? ჩვენ რა ვქნათ? ნურც ძალით წაართმევთ ფულს. და ნურც ცილს დასამებთ ვინმეს. იქ მარეთ თქვენი გასამრჯელო. გვითხარი შენ, ქრისტე ხარ? მეგნათლავთ წყლით, მაგრამ მოდის ჩემზე დუძლიერესი და მე იმის ღირსიც არა ვარ. რომ შევხსნა მისი ხამლის საკვრი. და ის მოგნათლავთ თქვენ სულით, წმინდითა და ცეცხლით. მას ხელთ უყრიათ ვისი არნადი და გაწმენს თავის კალოს და შეინახავს ორბალს ფეხებში. და გადმოვიდა იესოზე სული წმიდა ხორციელი სახით ვითარცა მტრედი და გაისმა ხმა ზეცით შენახარ ძე ჩემი საყვარელი შენში ვივანებ მე როდესაც თავისი მსახურება დაიწყო იესო 30 წლისა იყო ის დაბრუნდა იორდანიდან სული წმიდათ ახსილი და სულის მიერ გაყვანილი იქნა უდაბნოში, სადაც 40 დღის განმავლობაში გამოიცდებოდა ეშმაკისაგან. მთელი ამ ხნის მანძილზე არაფერი უჯამია. ეშმაკმა უთხრა მას. თუ ძე ხარ ღვთისა, უბრძანე ამ ქვას რომ პურად იქცეს. დაწერილია. არა მხოლოდ პური ცოცხლობს კაცი, არამედ ღმერთის ხოვლის სიტყვით. დაიყვანა იგი ეშმაკმა მაღლა და მეყსეულად უჩვენა ქვეყნიერების ყველა სამეფო. მოგცემ შენ ყოველივე ამის ხელმწიფებას და დიდებას. მე მომეცე ეს ყველაფერი და ვისაც მინდა იმას ვუბოძებ. ყოველივე ეს შენი იქნება თუ დაემხობი და თაყვანს ამცემ. დაწერილია, უფალს ხმერ ჩვენსაც თაყვანი ეცი და მხოლოდ მას ემსახურე. შემდეგ ეშმაკმა იერუსალიმს წაიყვანა იგი და დააყენა ტაძრის ფრთებზე. თუ ძე ხარ ღვთისა, გადავარდი აქედან, რადგანაც დაწერილია. ღმერთი თავის ანგელოსებს უბრძანებს შენს დაცვას და აგიტაცებენ ხელში, რათა არსად წამოკრა ქვას ფეხი შენ. ისიც დაწერილია. არ გამოსცადო უფალი ღმერთი შენი. Thank you.
და მივიდა იესო ნაზარეთში, სადაც აღიზარდა. გაბარჯო. გაგიბარჯოს. შაბათ შოულები სამეფო სინაგოგაში შევიდა. და მიიწვიეს ესაია წინასწარმეტყველის წიგნის ერთი ადგილის წასაკითხად. არის ჩემზე რადგან მან ამირჩია მე კლახაკთა מחარებლად მანვე მომავლინე ტყვეთა დასახსნელად და პრმათათვის თვალისასახელად ჩაგრულთა გასამთავისუფლებლად და იმის მაუწყებლად რომ მოვიდა დრო როცა უფალი იხსნის თავის ხალხს ეს ახსრულდა ეს ნაწერი რომელიც მოისმინეთ. საფრთხო წერილი ახსრულდა? ამ ახმის ახსრულება მხოლოდ მესიას შეუძლია. ცხადია თქვენ მეტყვით ანდაზას. კურნალო გარკვეული თავში. იმასაც მეტყვით შენს მამულშიაც ხმენის რაც გიქმნია კაპერნაუმში. მე კი გეტყვით არც ერთი წინასწარმეტყველი არ შეუწნარებიათ თავის მამულში. კლდიდან გადაგდება დაუპირეს, მაგრამ იესომ გაიარა მათ შორის და წავიდა თავისი გზით. და ჩავიდა კაპერნაუმს გალილეის ქალაქში. ამ სიტყვებით იესომ თავი გამოაცხადა როგორც მესიამ. ღმერთის მიერ ხალხის მხსნელად მოვლინებულმა. მაგრამ ებრაელებმა მესია დაარსცნეს იგი. ხალხი რომაელთა უღალ ქვეშ გმინავდა და მოუთმენლად მოელოდა მესიას, რომელიც ჩაგვრისაგან იხსნიდა მას. შენ სუფალო. გამიძლებს შენი ნამ. რა დამაცე? ვთ არ მოგაწყობს. გვითხარი რა ის. დაგველაპარაკე იესო. გვითხარი რა. ველაპარაკე იესო. გვითხარი. ერთხელ ორი კაცი შევიდა ტაძარში სალოცავად. ერთი ფარისეველი, მეორე კი ნებაში. ფარისეველი ცალკე იდგა და თავისთვის ლოცულობდა. გმადლობთ შენ უფალო, რომ სხვები ვითხარბი, უპატიოსნო და მრუში არა. გმადლობთ, რომ აი ნებაში არ ვგავ. კვირაში ორჯერ მარხულობ და ჩემი შემოსავლის მეათეც წირა. ნებაში კი მოშორებით იდგა და ზევით აღებასაც ვერ ბედავდა. კერჩი ირტყამდა ხელს და ამბობდა. ღმერთო, შემიწყალე მე ცოდვილი. მე გეუბნებით თქვენ, შინ მისვლისას მებაჟე უფრო მართალი იქნება ღვთის წინაშე ვიდრე ფარისეველი. რადგან ვინც აიმაღლებს ხმას, დამდაბლდება. და ვინც დაიმდაბლებს, ამაღლდება. უფრო ღრმად შეაცურეთ ნავი. და ისროლეთ ბადე თევზის დასაჭერად. მოძღვარო მთელი ღამე ვიშრომეთ, მაგრამ მაინც ვერაფერი დავიჭირეთ.
Taki shen ambob. Chaushve bades. Yakov, Yoane. Сахмарисия. Кам шорты упала. Ცოდვილი ვარ. Ну гешини. Трейден гацтамеба дуре икнеби. Модит чемтан. Усминат чем ситквებს გამიგონეთ და გეკნებათ სიцоцხლე. Эзიეთ უფალი სანამ შეიძლება მისი პოვა. Მოუხმეთ მას ვიდრე ახლო. Და ებოროტი განუდგეს თავის ბოროტებას და უსამართლობამ ხელი აიღოს თავის ძრახვებზე. Და ეუფლის მიმართ მიიქცნენ და უფალი შეიწყალებს მათ და მიუტევებს ყოველს. მშვიდობა და სიხარული არ მოგაკლდებათ. ის მოდის, ის აქ არის, შეხედეთ! იესო, გევედრები, იხსენი ჩემი ერთადერთი ასული. Უფალო მოიღე მოწყალება, მხოლოდ 12 წლისაა და მიკვდება. გევედრები, წამომყევი! Яйрос цухвар. Иесо. Ясули мицвала. Ну гарчия цухэм моцварс. Ну гешиния. Шен холод рцмена хкондэс да ицоцхлэбс. Устырит. Гермон кудар, арамет цинавс. Патара. Ахстек. Ჩემეთრამე თქვენ გეუბნებით ნურავის სიტყვით რაც აქ მოხდა ამის შემდეგ იესო შეხვდა ერთ მებაჟეს რომელსაც მათე ერქვა იგი საბაჟოს კართან იჯდა ხარკის ასაკრეფად გამომყევი.
მერემ თაზე ავიდა სალოცავად და მთელი ღამე უფლის მიმართ ლოცვაში გაატარა. როცა გათენდა სალამი უძღუნა 12 რჩეულს, რომელსაც თვითონვე უწოდა მოციქულნი. სიმონი, რომელსაც უწოდა პეტრე. და ანდრია, მისი ძმა. იაკობი. და იოანე. ფილიპე. და ბართლომე. მათე. თომა. იაკობი ძიალფესისა. სიმონი მოშურნეს წოდებული. და იუდა ძმა იაკობისა. და იუდა ისკარიოტელი, რომელმაც გასცა იგი. შიერნი ვინაიდან გაწღებით. ნეტარ ნიხართ მტირალი ვინაიდან გაიცინებთ. ნეტავი თქვენ თუ ხალხი შეგიძულებთ და იტყვიან რომ ბოროტ ნიხართ და ყოველივე ამას მოითმენთ კაცის ძისათვის. გიხაროდეთ როცა ეს მოხდება ვინაიდან. დიდია თქვენი საზღაური ცაში რადგან მათი წინაპრები ასევე ექცეოდნენ წინასწარმეტყველთაც. Ვაი თქვენ, ვინც მდიდარ ნიხართ ამჟამად და ასე იოლად ცხოვრობდით. მას არ უნდა რომ მდიდარი იყოს, გაგიჟებულა. ვაი თქვენ, ვინც ახლა იცინით, ვინაიდან იკლოვებთ და ივაკლახებთ. ვაი თქვენ, როცა ყველა კარგ სიტყვის თქვენზე. ვინაიდან მათი წინაპრებიც ამასვე ამობდნენ სრულ წინასწარმეტყველებზედაც. ხოლო მე გეტყვით ჩემს მენელთ, გიყვარდეთ თქვენი მტრები. კეთილი უყავით თქვენს მოძულეთ. აკურთხეთ თქვენი მაწყევარნი. და ილოცეთ მათთვის, ვინც შეურაცხყოფთ. ვინც ერთ ლოყაში გაგარტყამს, მეორეც მიუშვირე. და ვინც მოსასხამს წაგართმევს, პერანგიც მიეცი მას. მიეცი ყველას, ვინც გთხოვს. ვინც შენსას წაიღებს რამეს, უკან ნუღარ მოსთხო. ისე მოექეცი სხვებს, როგორც შენ გინდა რომ გექცეოდნენ. თუ მხოლოდ თქვენი მოყვარენი გიყვართ, მაშინ საზღაურს რატომ ელით? თავიანთი მოყვარენი ცოდვილთაც უყვართ. და თუ კეთილს უყვართ, თქვენსავე კეთილიც მყოფილთ, მაშინ რაღა საზღაურს ელით? ცოდვილნიც ასე იქცევიან. როგორ ეხება მას? როგორ ელაპარაკება? სოზის ღარი.
Ара. Гиყვარდათ თქვენი მტრები და კეთილი უყავით მათ. ასე შედან ურაფერს მოიოლით სანაცვლოდ. და დიდი იქნება თქვენი საზღაური. რადგან იქნებით შვილნი ყოვლად მაღალი ღვთისა. ვინაიდან ის მოწყალია უმადურთა და უკეთურთა მიმართ. იყავით მოწყალენი. როგორც მოწყალია мама თქვენი ზეციერი. ვიხსენი ესო. Ну ганзчит да арганизчебит. Ну гани кითხავთ და არ განიკითხებით. მიუტევეთ და მოგეტევებათ. მიეცით და მოგეცემათ ვინაიდან რომელი საწაულითაც მიუწავთ, იმითვე მოგეწყვებათ. როგორ უწინამძღვრებს ერთი ბრმა მეორეს? ისინი ხომ ორივენი ორმოში ჩაცურდებიან. რატომ უყურებ ბეწვს შენ ძმის თვალში და შენ საში დირესაც ვერ ამჩნევ? წარგვიძახ მოძღვარო. ახლა გჭირდები უბან. ნედა იმ დედას, ვინც გშობა და გაგზარდა. რამდენად უფრო ბედნიერია ის, ვინც ისმენს და ასრულებს კიდეც უფლის სიტყვას. ნედა ეს კაცი გამეცნო. როგორ გონია? მართლა მესია? ამ ფარისეველმა მიიწვია იესო, რათა ერთად ეჭამათ პური. იესო შევიდა მის სახლში და პური საჭმელად დაჭდა. აბა, ბავშვებო, გადით აქედან. აგესმით, გადით. რამდენი ცალკეს ყველაფერი აურდაურიეს. რა უნდა ამ ქალს? არ ვიცი. მე ვიცი ვინ არის ეს ქალი. ერთი რამ უნდა გითხრა. იყო ორი კაცი, რომლებსაც მევალისვალი ემართათ. ერთს 500 დრახმა, მეორეს 50. გადახდის თავი არც ერთს არ ქონდა. მევალემ ორივე საპატია. მითხარი, რომელს უფრო ეყვარება იგი? ჩემი საზრით, იმას, ვისაც მეტი აპატია. სწორი ხარ. ხედავ ამ ქალს. მე შენ სახლში მოვედი და წყალიც არ მომეცი ფეხების დასაბანად. ამან კი თავისი ცრემლებით დამბანა და თმები შემიმშრა. შენ ერთხელაც არ მიამბორე. ეს კი რაც აქ შემოვედი, განუწყვეტლივ მიკოცნის ფეხებს. შენ ზეთიც არ მომეცი თავზე საცხებად, ამან კი ნელსაცხებელი მაცხო ფეხებს. ამიტომაც გეუბნები დიდი სიყვარული, რომელიც მან გამოიჩინა, ამტკიცებს, რომ მრავალი ცოდვა მიეტევა, ხოლო ვისაც ცოტა მიეტევება, ეს მისი ცირე სიყვარულის მაუწყებელი. მოგეტევა შენი ცოდვა. შენ მარცხენამ გადაგარჩინა, წარმოშვიდა. მე დადიოდა იესო, ასწავლიდა და ახარებდა ღმრთის სასუფეველს. თან ახლდა 12 მოწაფე და რამდენიმე ქალიც, რომლებიც ბოროტის სულისაგან განეკურნა. მარიამი მაგდალინელას წოდებული. იოანა, მისი ქმარი ქოზა ჰეროდეს სასახლის მოურავი იყო. და სუზანა.
გალილეის მართველად დანიშნულმა ჰეროდემ საპყრობილეში ჩააგდო იოანე ნათლისმცემელი, რადგანაც მან დაგმო ჰეროდე იმისთვის, რომ თავისი ძმის ცოლი შეირთო. მერე, როცა ნაინის კართან მივედით, მიცვალებულს მოასვენებდნენ. ქვრივი ქალის ერთადერთ ძეს. ქვრივის დანახვისას იესოს გული სიბრალული თაევსო, მივიდა ცხედარ შეეხო და თქვა: შენ გეუბნები, ჭაბუკო აღსდეგ. მკვდარი წამოდგა, ხოლო იესომ დედამის მისცა იგი. შეეკითხე, შენ ხარ ის, ისი მოსვლაც წინასწარმეტყველა იოვანემ? თუ სხვა ვინმეს უნდა ველოდეთ. იოანე ნათლისმცემელმა გამოგგზავნა, რომ მკითხოთ, შენ ახარ ვინც უნდა მოსულიყო თუ სხვა ვინმეს უნდა ველოდეთ? გაბრუნდეთ და უთხარით იოანეს, რაც ნახე და ისმინეთ. ბრმები ხედავენ და ხეიბრები თავისუფლად დადიან. ნეტავ იმას, ვისაც ეჭვია რეპარება ჩემში. შეიძლება ამიყვანეთ რა მხრებზე შემისვით. შეჯექი. ახლა ხომ ხედავ. იქნებ იესოს მოკვრა თვალი. გამოვიდა მთესველი თესვად. და როცა თესლი მოაფნია, ზოგი მარცვალი გზაზე დავარდა. გაითელა და ფრინველებმა აკენკეს. ზოგი ქვაღორღიან ადგილზე დაეცა. და აღმოცენებისთანავე გახმა, რადგანაც წყალი ეკლდა. ზოგი ცეკალბარდებში ჩაცვიდა. გაიზარდა ეკალი და მოაშტო ყველა. ზოგი კიდევ პოხიერ ნიადაგზე დაეცა. ჯეჯილი აღმოცენდა და ასმაგად გამოიყო ნაყოფი. მოძღვარო, რატომ ლაპარაკობთ იგავებით, როდესაც ხალხი ახლოა? თქვენ მოგეცათ ღვთის სასუფევლის საიდუმლოთა ცოდნა, ხოლო სხვებს იგავებით ეთქმის. ისინი შეიძლება უყურებდნენ, მაგრამ ვერ ხედავდნენ. ისმენდნენ, მაგრამ არ ესმოდეთ. აი რას ნიშნავს ეს იგავი. თესლი სიტყვა აღვთისა. თესლი, რომელიც გზაზე დავარდა, იმათ არ გავს, ვინც ისმენს. მაგრამ მოდის ეშმაკი და სიტყვას მოსტაცებს გულიდან, რათა რწმენა წაართვას და აღარა ცხონდნენ. ის თესლი ქვაღორღიან ადგილას რომ დაეცა, იმათ მოგვაგონებს, ვინც ისმინა ღვთის სიტყვა. მაგრამ ფესვი ვერ გაიდგა მადგულში, ამიტომ მხოლოდ ერთხანს ასწამთ. ხოლო როგორც კი მოიწევა განსაცდელი, განზე გადგებიან. ეკალბარდებში ჩაცვენილი მარცვლები ისინი არიან, ვისაც ესმით ღვთის სიტყვა. მაგრამ ყოველდღიური საზრუნავი, სიმდიდრე და განცხრომა თრგუნავენ აღმონაცენს. ასე რომ მათი ნაყოფი ვეღარ მწიფდება. ოხიერ ნიადაგზე დაცემული მარცვლები კი ისინი არიან, რომელიც კეთილი გულით ისმენენ ღვთის სიტყვას, იცავენ მას და მოთფინებით ელიან, როდის გამოიღებს ნაყოფს. არავინ ანთებს სანთელს იმისათვის, რომ საწოლქვეშ დადგას. არამედ სასანთლეს ედებს, რომ იქ მყოფნი ხედავდნენ ნათელს. არ არსებობს დაფარული, რომ არ გაცხადდეს. არც საიდუმლო, რომ გამოუმჟღავნებელი დარჩეს. მაშ ფრთხილად იღავთ. დაუკვირდით ღვთის სიტყვას, რადგან ვისაც აქვს, მეტი მიეცემა, ხოლო ვისაც არ აქვს, ისიც წაერთმევა, რაც ჰგონია, რომ აქვს. მოძღვარო, დედა შენ და შენი ძმები გარეთ დგანან. შენი ნახვა სურთ. ჩემი დედა და ძმები ისინი არიან, ვინც ისმენს ღვთის სიტყვას და ასრულებს მას.
ერთ დღეს იესო ნავში ჩაჯდა თავის მოწაფეებთან ერთად და უთხრა მათ გაღმა გავცუროთ. ხოლო თავად ცურვისას ჩაეძინა. მიაღწიეს გადარას გალილეის საპირისპირო მხარეს. Rachel, I'm going to go to the house. I'm going to go to Legioni. Balo. I'm Horevis called she shaved it. Never. Da, Eshmakni gamovidnen am katsisagan da horebshi shevidnen. დაბრუნდი და მოყევი რა გიყო ღმერთმა. და მისი მოწაფეები ბეთსაიდისაკენ გაემართნენ. დიდ ძალმა ხალხმა შეიტყვეს და უკან გაჰყვა. სამხრობის ჟამს პეტრემ თქვა: Ozvaro,
გაუშვი ეს ხალხი. ახლომახლო სოფლებში წავიდნენ, იქნებ საჭმელი და თავშესაფარი იშოვნონ. თორემ ეს ადგილი უდაბურია. თქვენ თვითონ მიეცეთ საჭმელი. მხოლოდ ხუთი პური და ორი თევზი გვაქვს. ესაა და ეს. კურთხეული ხარ უფალო ღმერთო, ქვეყნიერების მეუფეო, რომელმაც მიწისგან მოგვეც პური. რას ამბობს ხალხი ჩემზე? ზოგს იოანე ნათლისმცემელი გონი ხარ. ზოგი ამბობს, რომ ელია ხარ. ზოგს კი მკვდრეთით აღმდგარი ერთ-ერთი ძველი წინასწარმეტყველი. თქვენ თვითონ ვინ ხარ გონი ვართ? შენ ხარ მესია ღვთისა. ნურავის გაუმხოთ ამას. ზეეკაცისა უნდა ეწამოს და უარყოფილ იქნეს. მას მოკლავენ. მაგრამ სამი დღის შემდეგ აღსდგება. გამოყოლ მოწვარ. მაგრამ ჯერ ნება მიბოზე, ჩემ ოჯახს დავემშვიდო. კაცი, რომელიც ხვნას იწებს და უკან იხედება, არ გამოდგება ღვთის სასუფევლისთვის. ვისაც ჩემთან წამოსვლა სურს, თავი უნდა დაივიწყოს. აიღოს თავისი ჯვარი და გამომყოს. ვინც შეინარჩუნებს თავის სულს, დაკარგავს მას. და ვინც ჩემი გულისთვის დაკარგავს სულს, ის შეინარჩუნებს მას. რას მოიგებს კაცი, თუ მთელ ქვეყანას შეიძენს, სულს კი დაკარგავს. ვისაც ჩემი წრწვენია და ჩემი სიტყვებისაც, ზეც კაცის სამარცხვინოდ მიიჩნევს მას, როდესაც მოვა თავისი დიდებით. დიდებით მამისა და წმინდა ანგელოზებისა. გარწმუნდით. აქ არიან ზოგიერთნი, რომელნიც არ იხილავენ სიკვდილს, ვიდრე არ იხილავენ ღვთის სასუფეველს. შემდგომ ამისა იესომ წაიყვანა იოანე, იაკობი და პეტრე და სალოცავა დავიდა მთაზე.
ლოცვისას ფერი იცვალა და სახე მისი გახდა ბრწყინვალე და სამოსელი მისი სპეტაკი. ანაზდეულად გამოუჩნდა ორი მოსაუბრე, ესენი იყვნენ მოსე და ელია, ზეცი ორი დიდებით მოსილნი. შენ აღას სრულებ ღვთის ნებას სურვილს. შენ მოკვდები იერუსალიმში. ეს უნდა მომხდარიყო იერუსალიმში. და როცა დააპირეს გასცლოდნენ მას, პეტრე მუთხრა იესოს. მოძღვარო, რა გვიჯობს აქ ყოფნას? მოდი დავდგათ სამი კარავი. ერთი შენ, ერთი მოსეს, ერთი ცელიას. სიტყვა არ დაემთავრებინა, რომ გამოჩდა ღრუბელი და ჩრდილით დაბურა ისინი. მოწაფეები შეშინდნენ, ხოლო ღრუბლიდან გაისმა ხმა. ეს არის ძე ჩემი საყვარელი. Усминет мас. Поцгваро. Поцгваро. Геведреби михеда чем здес. Гемударები შეეწიე. ეს ერთი შვილი მყავს. შევევედრე შენს მოწაფეებს, ბოროტისული განედევნათ მისგან, მაგრამ ვერ შეძლეს. ო, უწმინო და უკეთურო მოდგმო. როდემდე უნდა ვიყო თქვენთან? როდემდე უნდა გითმინთ? მომიყვანი აქ შენეძე. ასავლე ლოცვა, როგორც იოანე ასავლიდა თავის მოწაფეებს. ლოცვისას ასე თქვით: მამაო ჩვენო, რომელიც ხარ სათაშინა, წმინდა იყოს სახელი შენ, მოვიდეს სუფევა შენ, იყოს ნება შენი როგორც ცაში, ისე ქვეყანაზედაც. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ ვალი ჩვენი, როგორც ჩვენ მიუტევებთ ჩვენს მოვალეთ, და ნუ შეგვიყვან ჩვენ განსაცდელში, არამედ გვიხსენ ბოროტისაგან. ითხოვეთ და მოგეცემათ. ეძიებდეთ და ჰპოვეთ. დააკაკუნეთ და გაგიღებენ. რადგან ყოველ მთხოვნელს მიეცემა და ყოველი მაძიებელი ჰპოვებს და ყველა სკარებთან დგომს, სკარებს გაუღებენ. განამოიძებნება თქვენ შორის ისეთი მამა შულმა თევზი, რომ თხოვოს და გველი მისცეს, ან კვერცხის თხოვოს და მორიელი მისცეს. და თუკი თქვენ უკეთურთ, შეგიძლიათ კეთილი მისაცემელი მისცეთ თქვენ შვილებს. განა მამაზეციერი მით უმეტეს არ მისცემს სული წმინდა სიმათ, ვინც ამას ითხოვს.
აი რას გეტყვით? Ну зрунат თქვენი ციტოცხლისათვის. Рав ჭამოთ. Ну ცხეულისათვის. Рит შევიმოსოთ. Винайдан ციტოცხლე უმეტესია ვიდრე საჭმელი და ცხეული მეტი ვიდრე სამოსელი. Шехედეთ ყორნებს. Арт тесავენ, арт мкиян, арт сакучнау აქვს და арт ფეღელი. Маграм ღმერთი არ ჩანს მათ. Мере да рамденат ჯობი ხართ ფრინველთ. Ромал თქვენგანს შეუძლია. Беврит რომეცადოს. Тундац ერთი წრთით მოიმატოს სიმაღლე. Да თუ უმცირესიც არ შეგიძლიათ. Рагасас рунот данарченისთვის. Шехедет როგორ იზრდებიან ველი შროშანი. Арт შრომობენ და арт артავენ. Твит Соломонიც არ იყო ისე შემოსილი როგორც თვითოეული მათგანი. Თუ ველის ბალახს, რომელიც დღეს არის და ხვალ თონეს შეენთება, ასეთნაირად მოსავს ღმერთი. განა თქვენ უკეთ არ შეგმოსავთ. ცირეთ მორწმუნენა. გვიმრავლ ერწმენა ჩვენი. მდოგვის მარცვლის ოდენ არწმენაც რომ გქონდეთ. ეტყოდით ამ თუთიცხეს. აღმოიფხვერი მანდედან და ზღვაში ჩაინერგეო და დაგიჯერებდათ. შეუძლებელია რომ არ მოვიდნენ საფტურზე მაგრამ ვაი მას ვისგანაც მოვლენ უჯობს წისქვილის დოლაბი დახტიდონ ყელზე და ზღვაში დანთხან ვიდრე აცუნოს თუნდაც ერთი ამცირეთაგან რას აღგავს სასუფეველი ღვთის იგი მსგავსია დოგვის მარცვლის რომელიც კაცმა აიღო და თავის ყანაში დადესა შემდეგ გაიზარდა და დიდი ხე გახდა მოფრინდნენ ფრინველნი და მის ტოტებზე დაიბუდეს მე არ ვიცი რას ამბობს. რაშადით, რატომ ჭამთ და სვამთ ცოდვილებთან და ნებაჟებთან ერთად? ჯამრთელთ კი არ ჭირდება მკურნალი, არამედ ავადმყოფთ. მართალთა სახმოვლად კი არ მოვსულ ვარ, არამედ ცოდვილებთან რათა მოინანინო. ლავად გითხარით სასუფეველზე, არის იქ კიდევ რამე? Ну гешния патара самцов. Мама мам თქვენ მანზე ციერმა კეთილინება სასუფეველი მოეცა თქვენთვის. გახიდეთ რაც გაბადია და ღარიბებს მიეცით ფული. გამიზადეთ უცვეთი ქისები და დაიუნჯეთ თქვენი საუნჯეთ საში, სადაც ის არასოდეს შემცირდება. ვინაიდან ვერც ქურდი მიებარება და ვერც ჩრჩილი დაღრმის. რადგან სადაც არის საუნჯე თქვენი, იქვე იქნება გულიც თქვენი. ხალო განკურნებული ხარ შენი ცენისაგან შეგვიძლია ვიმუშაოთ. ასე რომ რომელიმე ამ დღეს მოდი და განკურნე, მაგრამ არა შაბათს. თვალთ მაგცნე. განა შაბათობით ყოველი თქვენთაგანი არ ახსნის ხომ თავის ხარს ან ვირს ბაგიდან და არ მიყავს დასატკუნებლად. ეს არის აბრაამის ასული, რომელსაც 18 წელია სტანჯავდა სატანა. ნუ თუ არ შეიძლებოდა მისი განთავისუფლება შაბათს.
ერთი მომაზღვარო. რა უნდა ვქნა რომ დავიმკვიდრო საუკუნო სიცოცხლე? რატომ იწოდებ კეთილს? არავინ არის კეთილი გარდა ერთის, ღმერთისა. იცის ნება, არა იმრუშო, არა კაცკლა, არა ცილის ძამა. პატივი ეცი შენს დედას და მამას. ჩემი სიყრმიდანვე ვისავდი ყველა ამ ცნებას, მოძღვარო. არის კიდევ ერთი რამ, რის იქნას გმართებს. უნდა გაყიდო რაც გაბადია ფული უქონელთ მისცე და გექნება საუნჯე წაში. მაშინ გამოდი და გამომყევ მე. ჩვენ ვაჭრები ვართ. დიდრები. რარი გძნელი ამ დიდრისათვის შევიდეთ ღმრთის სასუფეველში. დიდარი უფრო ძნელად შევა ღმრთის სასუფეველში. ვიდრე აქლემი გაძვრება ნემსის გულში. აბა მაშ ვინღაც ხონდება? რაც შეუძლებელია კაცთათვის, ის შესაძლებელია ღმერთისთვის. მართლაც, სად იქნება ეს სასუფეველი ღვთისა? ღვთის სასუფეველი არ მოვა აშკარად ვერცვერავინ იტყვის. შეხედე, აგერ აქ არის ან კიდევ იქო. ვინაიდან ღვთის სასუფეველი თვით თქვენშივია. მოგივლენ დღენი, როცა ინატრებთ, თუნდაც ერთი დღით იხილოთ ძე კაცისა და ვერ იხილოთ. როგორც ელვა იელვებს და გაიბრწყინებს ის ერთი კიდიდან მეორემდე, ისე იქნება ძეც კაცისა თავის დღეს. მაგრამ ჯერ სასტიკად უნდა ეუნოს და უარყოფილ იქნეს ამ მოთქმისაგან. ადამიცა უმალ გარდავლენ, ვიდრე სულ უმცირესი ნაწილი შეიცვლება სჯულისა. მრავალ წინასწარმეტყველსა და მეფეს სურდა ეხილათ ის, რასაც თქვენ ხედავთ, მაგრამ ვერ იხილეს, და ესმინათ ის, რასაც თქვენ ისმენთ, მაგრამ ვერ ისმინეს. რა ვქნათ ჩვენ? რას ამბობს აღმთო წერილი? შენ როგორ განმარტავ მას? გიყვარდეს უფალი ღმერთი შენი, მთელი შენი გულით, მთელი შენი ძალით და მთელი შენი გონებით, და გიყვარდეს მოყვასი შენი. ვითარცა თავი შენი. მართალი ხარ, ასე მოიქეცი და ცხონდები. ვინ არის ჩემი მოყვასი? ეს ჯარისკაცები არა. ერთი კაცი იერუსალიმიდან იერიქოს მიდიოდა. ყაჩაღებს ჩაუვარდათ ხელში, რომლებმაც გაძარცვეს, სცემეს და ცოცხალ მკვდარი დააგდეს. შემთხვევით ერთმა მღვდელმა ჩამოიარა და დაინახა იგი, მაგრამ გვერდი აუგზია. ასევე ერთმა ლევიტელმაც ჩამოიარა, დაინახა და გვერდი აუგზია. მერე ერთმა სამარიტელმა ჩამოიარა, დაინახა და გულის სიბრალული დაევსო. მივიდა მასთან, ზეთითა და ღვინით მოჰპანა ჭრილობები და შეუხვია. თავის სახედარზე შესვა, სასტუმროში მიიყვანა და უპატრონა. მეორე დღეს სასტუმროს პატრონს ორი დინარი მისცა და უთხრა: მიმიხედე და თუ მეტი დაგეხარჯება, აკეთობისას გადაგიხდია. როგორ გგონია, ამ სამთაგან რომელი იყო მისი მოყვასი? ის, ვინც მოწყალება გამოიჩინა მის მიმართ. მას შენც ასევე მოიქეცი. ნუ უშლით ხელს პატარა ბავშვებს, მოუშვით ჩემთან. მაგათნაირებისაა სასუფეველი ღვთისა. ჭეშმარი დადგეუბნებით თქვენ, ვინც პატარა ბავშვით არ მიიღებს ღვთის სასუფეველს, ვერასოდეს ვერ შევა შიგ. ხოლო ვინც ამ ბავშვს შეიწყმარებს ჩემი სახელით, მე შემიწყმარებს. და ვინც მე შემიწყმარებს, ჩემს მომავლინებელს შეიწყმარებს. რადგან თქვენ შორის უმცირეს უდიდესია. ესო მოდის, ესო ნაზარეველი მოდის. ესო! ესო!
ეს ძეო დავითისა მოწყალება მოიღე ჩემზე. რა გინდა რა სამთხო? თვალი სახელა სუფალო. გაახილე. შენ მარწმენემ განკურნა შენ. მე ვხედავ. მე ვხედავ. იერუსალიმისკენ მიმავალ იესოს დიდ ძალი ხალხი ხვდებოდა გზად. სთხოვდნენ ცხონების გზა ეჩვენებინა მათთვის და მეტი რამ ესწავლებინა ღვთის სასუფეველს. ეს კაცი ჭეშმარიტად წინასწარმეტყველია. ჩვენ ეგზა ჭეშმარიტი უფალ. ხალხს უკვე უფლად და მბრძანებლად მიაჩნდა იგი. იერიქოში ცხოვრობდა ერთი მებაჟე სახელად ზაქე. მას ისე ძალიან სწყუროდა იესოს ნახვა, რომ ხეზე ავიდა, რათა ზემოდან მოქცეოდა ხალხს. ჩქარა ჩამოდის ზაქე. დღეს შენსაც მინდა დარჩენ. ჩემსაც? ვინ მოინდომებდა მის სახლში გაჩერებას? საიდან იცნობს ზაქე იესოს? Oh, yes. Yes, excellent. Is minute? Chemi, konebis nachhevars, miutsam glakhakt. Da tu vinme movatqoe. Otkhmagat gatavukhti. მებაჟე უკან აბურნებს ხალხს? შეუძლებელია. დღეს ცხონდა ეს სახლი, რადგან ეს კაციც აბრაამის შთამომავალია. ზეკაცი სამოვიდა დაკარგულის საძებნად და გადასარჩენად. მისმინეთ. მივდივართ იერუსალიმს. იქ აღსრულდება ყველაფერი, რაც დაუწერიათ წინასწარმეტყველთა. მისცემენ წარმართ და შეურაცხყოფენ. აგინებენ, აფურთხებენ. სცემენ და მოკლავენ. მაგრამ მესამე დღეს აღსდგება იქ. და იესო თამამად დაადგა იერუსალიმის გზას. მართალია იესო მიცოდა, რომ კაცთა ცოდვებისათვის სიკვდილი ელოდა, მაგრამ მაინც დაადგა იერუსალიმის გზას. ხალხი ზარზე იმით შეეგება მის მოსვლას და თავიანთ მეფედ გამოაცხადეს. მოძღვარო, უბძანაშელს მოწაფეებს დადუმდნენ. მე გეუბნებით, თუ ესენი დადუმდებიან, მაშინ ქვები დაიწყებენ ღაღაც. შვიდობა პატივი სიმთელი.
იესო მიუახლოვდა იერუსალიმს და როდესაც დაინახა, კირილი დაიწყო მისთვის. დღეს მაინც რომ შეგეცნო, რა მოგანიჭებს მშვიდობას, მაგრამ ეს ამჟამად დაფარულია შენთვის. მოგივლენ დღენი, როცა მტრები თრილ შემოგავლებენ, გარშემო გერტყმიან და შეგავიწროვებენ ყოველი მხრიდან და მიწასთან გაგასწორებენ, მუსრს გაავლებენ შენ შვილებს და ქვას ქვაზე აღარ დასტოვებენ შენში, ვინაიდან ვერ შეიცან შენი მოხილვის ჟამი. წმიდა ტაძარი იერუსალიმში სავაჭროს უფრო გავდა, ვიდრე ღვთისმსახურების ადგილს. სახლი ლოცვის სახლია, თქვენ კი ყაჩახთა ბულაგად გიქცევიათ იგი. ჩემ საქონლის კერები შეაჩერეთ, შეაჩერეთ! ძალებს მოუხმეთ, ძალებს! ერის მთავართა და მღვდელ მთავართა შორის დავა გამძაფრდა, ვინაიდან ხალხი მეფედა ცხადებდა იესოს. მე მგონი ბევრი როგორც მეფეს ისე ესალმება. მეფედ? გლახაკთა, მეძავთა და მპარავთა მეფედ. ადრეც გვინახავს მაგნაირი, მოდიან, ქადაგებენ, მერე მიდიან და აღარავის ახსენდება. თვალს უნდა იბრმავებ, მისი მიმდევრები დღითი დღე მრავლდებიან. ხალხი აღმერთებს. მეფე გონიათ, ნება მომეცით გაგაფრთხილოთ. თუ ეს კაცი კულავაც ააშფოთებს ქვეყანას, პასუხი თქვენ მოგეკითხებათ. იქნებ მართალია, დრო არ შევაჩეროთ ეს გალილეველი. როცა პირმოთნემ წიგნობართა და ფარისეველთა დასი უფრო და უფრო ემორჩილებოდა მის გავლენას, ებრაელთა შორის იზრდებოდა იესოს მიმდევართა რიცხვი. მაგრამ ასევე იზრდებოდა წინააღმდეგობაც იმათი მხრიდან, ვინც მან გმოდა ამხილა. ტაძარში ყოფნისას იესომ დაინახა ერთი ყატაკი ქვრივი, რომელმაც ორი სპილენძის ფული შესწირა. მეტი არ გემეტება? მე გეუბნებით, რომ ამ საწყალმა ქვრივმა ყველაზე მეტი გაიღო. ვინაიდან ღმერთის ძღვნად ყველამ გაიღო ის, რაც ზედმეტი ჰქონდა. ამ საწყალმა კი მთელი თავისი საბადებელი შესწირა. ვითხარი, რა უფლებით ლაპარაკობ მაგას? ვინ მოგცა მაგისნება? ახლა მეც გკითხავთ ერთ რამეს. მითხარით, ნათლისცემის უფლება იოანეს ღმერთმა მისცა თუ კაცმა? რა უნდა ვთქვათ? თუ ვიტყვით ღმერთმა ის გვეტყვის, რა დარერწმუნეთო იოანეს? ხოლო თუ ვიტყვით კაცმა, აქ მყოფი ხალხი ჩაგგოლავს, რადგან ყველა სამსომი იოანე წინასწარმეტყველი იყო. არ ვიცით, ვინ მის სამის უფლება. მაშინ არც მე არ გეტყვით, რა უფლებით ვაკეთებ ყოველივე ამას. ერთხელ ერთმა კაცმა ჩაყარა ვაზი და იჯარით მისცა მევენახეებს. თვითონ კი დიდი ხნით დატოვა სახლი. როდესაც რთველმა მოაწია, მონა გაუგზავნა მოიჯარეებს,
რომ მათგან თავისი წილი მიიღო. მოიჯარა ემას ცემეს მონას და ხელსარიელი გაისტუმრეს. ახლა სხვა მონა გაუგზავნა. მაგრამ მოიჯარა ემა იმასაც ცემეს. უდიერად მოექცნენ და ისიც ხელსარიელი გაუშვეს. მაშინ მესამე მონა გაგზავნა. მოიჯარა ემა კი დაჭრეს და გარეთ დააგდეს. ბოლოს ვენახის პატრონმა გულში თქვა. რა ვქნა? მოდი ჩემს საყვარელ ძეს გავგზავნე. მის რიც მაინც დაიდებენო. მაგრამ მოიჯარა ემა მათკენ მიმავალი მემკვიდრე რომ დაინახეს, ერთმანეთს უთხრეს. მოდი მოვკლათ და მისი სამკვიდრო ჩვენ დაგვრჩებაო. განაგრძე. ხო და გაიყვანეს ვენახიდან და მოკლეს. როგორ გონიათ, რას უზამს ვენახის პატრონი ამ მოიჯარეებს? მოვა, დახოცავს მათ და ვენახს სხვა მოიჯარეებს მისცემს. რას ნიშნავს ეს წერილი? ლოდი, რომელიც დაიწუნეს მშენებლებმა, როგორც უვარგისი ქვაკუთხედად დაიდო. ყველა, ვინც ამ ქვაზე დაეცემა, დაიმტვრევა. ხოლო ვისაც ის ლოდი დაეცემა, აუცილებლად გასწრეს. მოძღვარო, ჩვენ ვიცით, რასაც ამბობდა ასწავლის სიმართლეა. ვიცით, რომ მარუღურებს სახეს კაცისას, არამედ ჭეშმარიტებით ასწავლი ღმერთის გზას. გვითხარი, ეწინააღმდეგება თუ არა ჩვენ ჟულს, რომ ხარკი ვაძლიოთ რომის კეისარს? თხილად უფალო, ის შეეცდება მახე დაგიგოს. მიჩვენეთ ვერცხლის ფული. ვისი სახე და სახელია ამ ფულზე? კეისრის! მაშინ მიაგეთ კეისარს კეისრისა და ღმერთს ღმრთის. რა პასუხს გასცემ ამას? მოახლოებული იყო უცხომობის დღესასწაული, რომელსაც ჰქვია პასექი. და იესომ წინ და წინ გაგზავნა სიმონ პეტრე და იოანე, რათა პასექი მოემზადებინათ მისთვის. მინდოდა ჩემს უნებამდე თქვენთან ერთად მეჭამა ეს პასექი. მაგრამ გეუბნებით თქვენ, აღარ ავჭამ მას, ვიდრე არ აღსრულდება იგი ღვთის სასუფეველში. კურთხეული ხარ შენ უფალო ღმერთა ჩვენო, მე უფეო ცისა და ქვეყნისა, რომელმაც მოგვეცი ვაზის ნაყოფი. აიღეთ და გაიყავით ერთმანეთ შორის, რადგანაც გეუბნებით თქვენ, აღარასოდ ეს დავლევ ვაზის ნაყოფს, ვიდრე არ მოიწევა ღმერთის სასუფეველი. კურთხეული ხარ შენ უფალო ღმერთო ჩვენო, მეუფე ოცისა და ქვეყნისა, რომელმაც მოგვეცი პური მიწისაგან. ეს არის ხორცი ჩემი, რომელიც მოგეცა თქვენ. ეს ყავით ჩემ და მოსახსენებლად. ეს სასმისი ახალი აღთქმაა ჩემი სისხლის მიერ, რომელიც დაითხევა თქვენთვის. და აჰა, ხელი ჩემი გამცემისა ჩემთან ერთად ასუფრაზე. ჭეშმარიტად, ძეე კაცისა უნდა მოკვდეს თანახმად ღვთის განჩინებისა, მაგრამ ვაი იმას, ვის მიერაც გაიცემა იგი. დაგვისახელე გამცემი უფალო.
უდიდესი თქვენ შორის იყოს როგორც უმცირესი. და წინამძღვარი როგორც მსახური. რადგან ვინ უფრო დიდია? ვინც სუფრას უზის, თუ ვინც სუფრას ემსახურება. რა თქმა უნდა, ვინც სუფრას უზის. ხოლო მე თქვენ შორის ვარ როგორც მსახური. თქვენ კი ხართ ჩემს განსაცდელში, ჩემს გვერდით მყოფნი. და მე აღკითხავთ თქვენ როგორც მეაღმითქვა მამამ ჩემმა სასუფეველი. რათა ჭამდეთ და სვამდეთ ჩემს ტაბლაზე. ჩემს სასუფეველში. და დასხდეთ ტახტებზე, რომ განსაჯოთ ისრაელის 12 ტომი. აქ არ არის გამცემა. მომხედე პეტრე, მომხედე. სატანამ დააპირა გამოსათოს ყოველი თქვენთაგანი. რათა შემდეგ განაშოროს უკეთური კეთილისაგან. მაგრამ მე ვილოცე შენთვის, რათა არ შემცირდეს შენი რწმენა. და როცა მოიქცევი ჩემს მიმართ, განამტკიცე შენი გზები. უფალო, მზად ვარ საპყრობილეში წამოყვედა. მოკვდა შენთან. შენ გეუბნები პეტრე. დღეს მამლის ყივილამდე სამჯერ უარ მყოფ და იტყვი რომ არ მიცნობ მე. როცა მე წარ გგზავნეთ უფუთოთ და უაბკოთ თუ გაკლდათ რამე? არა, არაფერი. ამჟამად კი ვისაც აქვს ფუთა წაიღოს. ხოლო ვისაც არ აქვს გაყიდოს სამოსი და იყიდოს მახვილი. რადგან გეუბნებით თქვენ უნდა აღსულდეს ჩემზე ეს წერილი ბოროტმოქმედთა შორის შეირაცხავ. რადგან ის რაც ჩემზე დაიწერა უნდა აღსრულდეს. შეხედე. აჰა, ორი მახვილი უფალო. ეს საკმარისია. და შეიკრიბა უხუცეს და საბჭო იმაზე სათათბიროდ თუ როგორ მოეცილებინათ თავიდან იესო. და შევიდა სატანა იუდაში, რომელსაც უწოდებდნენ ისკარიოტელს და რომელიც იყო ერთი 12-თაგანი. და წავიდა და მოურიგდა უხუცეს თუ როგორ მიეცა იესო მათთვის. იესომ დატოვა იერუსალემი და სალოცავად გაემართა ზეთისხილის მთისაკენ. ილოცეთ, რათა არ შეხვიდეთ სათუნებელში. იუდა ისკარიოტელმა 30 ვერცხლად გაყიდა იესო. იესო მიცოდა, რომ ახლოვდებოდა ჟამი, როცა კაცთა ცოდვებისათვის უნდა მომკვდარიყო და ლოცულობდა. სამაცილე სასმის. თუმცა იყოს არა ჩემი ნება. არამედ შენი. დაეჩვენა მას ცით ანგელოსი და განამტკიცებდა მას. და მისი ოფლი სისხლის წვეთებად ეპყურებოდა მიწას. შეხვიდეთ სათუნებელში. აი
მაშა ამბორით გასცემ კაცის წეს. უფალო, ხომ არ დავცეთ მახვილი? ოდი, შეიპყარეთ. როგორც ავაზაკს მახვილებით და კეტებით მომიხდით. დღენია და თქვენთან ვიყავით აძარში და ხელი არა გიმართავთ ჩემზე. მაგრამ ახლა თქვენია დრო და პნელის მეუფება. შეიპყარეთ. ეს არის სამეფო მოსასხამი. გითხარი ერთი რა უნდა მოხდეს, ა? შენ უნდა გვიხსნა ჩვენ თქვენო მეუფება, ვა? შენ უნდა გვიხსნა? ეს კაცი იესოსთან იყო. თვალითაც არ ვინახავს. ერთადა ვნახე. თქვენი მონა მორჩილი. როგორ მოგწონს, როცა გიყურებენ, ა? შენ ცერტი მათგანი ხარ. არა, მე არა. კაციც ნამდვილად იესოსთან იყო. რაც გალილეველია. დიაკედან. არ ვიცი, არ ვიცი. რას ამბობ. და გაახსენდა პეტრეს, რაც უთხრა უფალმა. დღეს მამლის ყივილამდე სამჯერ უარ მყოფო. მენ გორც შენი ძალმოსილების სიდია და შეფერის. შენ რომელმაც მიუტევა ჩვენს მამებს, როდესაც წინააღმდგნენ შენ სიტყვას. შენ რომელიც რისხავდი მათ და არ კი დაღუპე მათ და შენი სიყვარულის, შენი აღთქმისა და მართმორწმუნების გამო. შენ, ვინც შეიწყალე და დაინდე ისინი. გამოიცანე ვინდაგარ. იწინასწარმეტყველე, ვინდა გარწყავს კიდო. შეჩერდით. შეჩერდით მეთქი, საბჭოს მიგვარეთ. Thank you.
გვითხარი მესია ხარ შენ? რომ გითხრათ არ დამიჯერებთ. და თუ კი რა იმეს გკითხავთ არ მიპასუხებ. ამიერიდან ზეეკაცისა დაჯდება ყოვლის შემძლე ღმერთის მარჯვნივ. შენ ახარ ძეხვთისა. თქვენ ამბობთ, რომ მე ვარ. ვინ მისცა ამის თქმის ნება? დავნაშავე ათქმაუსა. ჩვენი ყურით გავიგონეთ, რაც მან თქვა. ილატეს მიუგრით. გამოადგე ფეხი. და მიგვარეს იგი პილატე პონტუელს, ყველაზე ბიციერ რომელ მართველს, რომელსაც ათასობით კაცი ჰყავდა ჯვარცმული. რა გინდათ აქ? ამდილა ადრიან, რა მოგიყვარეთ? ჩვენ მაშინ დავიჭირეთ ეს კაცი, როცა ხალხს აკეზებდა. მან გამოიწვია შფოთი ტაძარში. საჯოთ, სჯავრი დაზდე. მე ვერ ხედავ მიზეს, რისთვისაც უნდა დავსაჯო ეს კაცი. ჩვენ დამნაშავე ვთვლით, ხალხს მოუწოდებ და ხარკიარ ეძლეთ კეისრისათვის და თავის თავს თვლის მესიად, მეფედ. მეფედ? შენ ახარ იუდეველთა მეფე? ასე შენ ამბობ. გალილეაში დაიწყო და ახლა აქაც მოვიდა. გალილეაში? მაშ ეს კაცი გალილეველია. თუ ასეა, ჰეროდე გაუსწორდება მას. ის ერ აქ არის იერუსალიმში, არა? წაიყვანეთ ჰეროდესთან. სიტყვი ვინახარ? ვინ არიან ისინი შენს მოწაფეებს რომ უწოდებ? ბევრი ამტკიცებს რომ სასწაულებს ახდენ. ერთი მაინც მოახდინე ჩემთვის. მეუფეო, თელ ხალხს გიხრწნის. თავის თავს მეფეს უწოდებს. ეს კაცი? მეფე? თქვენო მეუფება. დგოასავლეთ. ისევ პილატეს გაუგზავნეთ. ეს მისი საქმეა. კაც ისეთი არაფერი ჩაუდენია. სიკვდილს რომ იმსახურებდეს?
გავაშალტინებ და გავუშვებ. შენ მოვალე ხარ რომ ამ დღესასაულზე ერთი კაცი გაგვითავისუფლო. გაუში. ბარაბა. ბარაბა მოგეცი ბარაბა. და მოგაშორე ეს კაცი. Şen kaşaltı. Daha selo tebi pilate. Esi eso. Rato mata me gusta sastika. Messia! Mas araperi da ushavebia. ასე რომ პილატემ სიკვდილი მიუსაჯა იესოს, სამაგიეროდ გაათავისუფლა ბარაბა. კაცი, რომელიც იუდეველებმა მოსთხოვეს და რომელიც საპყრობილეში იჯდა შფოთისა და მკვლელობისათვის. იესო კი მათ გადასცა, რათა ჯვარს ეცვათ იგი. Simon Quirinelli Batono. La packet movi. Catastere coquet. Chen, senza moi. Vedi vai in giro. Shentri spiritu palo, shentri spirit, dalies, dalie palo, dalie. Asulo Jerusalemis, ustirit chems. Aramet tkvens tavsa da shvilebze idiret. Natkanats, tu es nedlkhese marteba. Mashin vegano uakhmelts. Khmertma kishu. Шенфис вилец. Адразе, кайцерит. Дразе, дразе. Идти. Идти. Кайцерит у зинас. Дразе, идти. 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 Чара, чара. Чара, кайцерит. Идти, идти. За. За могуцы, за.
ხმას მიხედეთ? სხვები იხსნა, მას ახლა თავისი თავიც იხსნას. აბა იხსენი თავი თუ მეცია ხარ. ჩამოდი ჯვარიდან. ცისასწაულებაიც გიჩვენე. და იესო ჯვარსაცვეს ორავაზაკს შორის, რათა აღსრულებულიყო წინასწარმეტყველება. ეს ჩვეულებრივი სამოსელი არ გეგონოთ, სასწაულ მოქმედია. მოიცა! მოიცა! ისინი რას გეთქვით? მოდი ჯარისკაცებმა წილი იყარეს მის სამოსელზე და გაიყვეს ყოველი ნაფლეთი. მედიკონია შემოგებ. და იესოს თავზემოთ გააკრეს წარწერა: ეს არის იუდეველთა მეფე. სენი შენი თავი თუ იუდეველთა მეფე ხარ. ხთიში არა გაქვს.
მასაც იგივე საშელი ერქო, რაც შენ. თუმცა ბოროტება არ ჩაუდენია. მომიხსენე იესო, როდესაც მოხვალ. როდესაც მოხვალ შენი სუფევით. არ გიტყვამ. რომ დღესვე ჩემთან ერთად იქნები. სამოთხეში. დაიყო ასე 6 საათი და წყდიადმა მოიცვა მთელი ქვეყანა ვიდრე მე-9 საათამდე. ჩაიხა ტაძრის ფარდა. мама. შენს ხელს. შევავედრებ. ჩემს სულს. ხოლო ასისტავმა, რომელმაც დაინახა რაც მოხდა, ადი და ღმერთი და თქვა: დიდება ღმერთს. ჭეშმარიტად მართალი იყო ეს კაცი. იოსებ არიმათიელმა, უხუცესთა საბჭოს წარჩინებულმა მრჩეველმა, რომელიც არ მონაწილეობდა მათ სტატფირსა და მათ საქმეში, პილატე პონტუელისაგან გამოითხოვა ნებართვა, ჩაესვენებინა იესოს სხეულის სამარხში, ვიდრე წირვის დღე დადგებოდა. მოგვიტევეთ. ჩვენ უფლის სხეულს მივაცილებთ. გთხოვთ ყველას. წამოგზანდით. ოღონდ ჩქარა, შაბათი ახლოვდება. კვირა დღეს მათ მიერ გამზადებული ნელსურნელებით დილაუთენია მივიდნენ საფლავთან. რა დაძებთ ცოცხალს მკვდრებში? აქ არ არის.
არამე თაღდგა. გაიხსენეთ რას გეუბნებოდათ თქვენ, როცა ჯერ კიდევ გალილეაში იყო, რომ ძე კაცისა უნდა მიეცეს ცოდვილ კაცთა ხელში და ჯვარს ეცვას და მესამე დღეს აღდგეს. შევედით უფლის ხეული აღარ იყო. რა? ჩვენი უფლის ხეული გაქრა? ორი კაცი გამოგვეცხადა. მზესავით ბრწყინვალე. ანგელოსები. და გვითხრეს. რატომ ეძებთ ცოცხალს დრებში? მართალს მოგახსენებთ? გვერწმუნეთ. დაგვიჯერეთ. ჩვენი თვალით ვიხილეთ ისინი. ახლა წადით თავად ნახეთ. საფლავი ცარიელი დაგვიხდა, ჩვენი უფალი იქ აღარ იყო. გვერწმუნე, პეტრე! უფალი ჭეშმარი და დაახსდა, სიმონს გამოეცხადა. ჩვენ კი გზად მიმავლებმა ვერ ვიცანით. მაგრამ როცა პური გატეხა, მაშინ კი გვეცნო. სოფელ მაუსთა. რწნაურია მის იქ მისვლა. შვიდობა თქვენთან. რატომ შეწრუნდით? ან რა ეჭვები აღკეძრათ? შეხედეთ, აი ჩემი ხელები და ფეხები. ნახეთ, ეს მე ვარ თვითონ. შემეხეთ და დარწმუნდებით. სულს არც ხორცი აქვს და არც ცვლები, მე კი როგორც ხედავთ მაქვს. ჭეშმარი და ეს არის ის, რასაც გეუბნებოდით. რომ უნდა აღსრულდეს ყველაფერი, რაც დაწერილია ჩემზე მოსეს ჯულში წინასწარმეტყველთა მიერ და ფსალმუნებში, რომ მესია უნდა ევნოს და მესამე დღეს აღსდგეს მუდმდრედით და ქადაგებული იქნეს მისი სახელით სინანული და ცოდვათა მიტევება ყველა ხალხში, იერუსალემიდან მოყოლებული. ხოლო თქვენ ახართ ყოველივე ამის მოწმენი და ჰამე მოგივლენთ თქვენ მამაჩემის აღდგმას. თქვენ კი დარჩით იერუსალიმში, ვიდრე არ შეიმოსავთ ძალას მაღლით. ფალმა გაკურთხოთ და დაგიბაროთ. მე მომეცა მთელი ხელმწიფება ზეცაშის და ქვეყანაზეთაც. ამიტომ წადით და დაიმოწაფეთ ყოველი ხალხი. მონათლეთ ისინი მამის, ძისა და სულიწმინდის სახელით. ასწავლეთ მათ დაიცვან ყოველივე, რაც გამცნეთ. და ჰა, მე თქვენთანა ვარ, ვიდრე ქვეყნის აღსასრულამდე. დიდი ხნის წინ წინასწარმეტყველები წერდნენ, რომ ღმერთი მესიას გამოგზავნიდა, რათა ცოდვებისგან ეხსნა და შემოერიგებინა ადამიანები. იესოს ცხოვრება გვიჩვენებს, რომ ის ნამდვილად მესია იყო.
ესაია წინასწარმეტყველი წერს, რომ ქალწული დაფეხმძიმდება და შობს ძეს. ეს ნამდვილად მოხდა. მარიამი სასწაულებრივი გზით დაფეხმძიმდა და შვა იესო. როგორც საღვთო წერილი ამბობს, ეს სასწაული იმაზე მიუთითებს, რომ ქრისტე არის მესია, რომელსაც ღმერთი თავის ძეს უწოდებს. ქრისტეს მეშვეობით, ადამიანებმა ღმერთის ძალა და ბუნება იხილეს. იგი კურნავდა ხალხს, ცოდვებს მიუტევებდა და აღუთქვამდა საუკუნო სიცოცხლეს. ის ჯვარს ეცვა და საკუთარ თავზე აიღო ადამის მოდგმის სასჯელი. ქრისტე აღდგა და დაანახა ადამიანებს, რომ მისი ძლიერება აღემატება სიკვდილის ძალას. იესომ თქვა: მე მაქვს ძალა უფლება, ჩემი სიცოცხლის დასადებად და კვლავაც მის მისაღებად. მისი ცხოვრება ისე წარიმართა, როგორც ამას წინასწარმეტყველები უწყებოდნენ. ქრისტე ჭეშმარიტად არის ღვთის სიტყვა. იესოში ღმერთმა თავისი თავი განუცხადა წუთისოფელს. იესომ თქვა: ცადა დედამიწა გადაივლიან, ჩემი სიტყვები კი არ გადაივლიან. დასაწყისში ღმერთმა შექმნა კაცი და ქალი, რათა მათ უფალთან მოზიარეობაში ეცხოვრათ, მაგრამ ისინი არ დაემორჩილნენ მას. საღმრთო წერილი ამბობს, რომ ყველამ შესწოდა, ხოლო ცოდვის საზღაური სიკვდილია. ცოდვილებს ვერ ძალუძთ ღმერთთან მოზიარეობაში ყოფნა. ღმერთმა ვერ ძიმისცა აბრაამს, რათა თავისი ძის ნაცვლად შეეწირა. ხოლო აბრაამის მოდგმას კი ქრისტე მოუვლინა სანაცვლო მსხვერპლად. ამიტომ ვინც ირწმუნებს იესო ქრისტეს, ის თავისუფალი იქნება სასჯელისაგან და დამკვიდრდება ღმერთთან უკუნისამდე. მკვდრეთი დაღდგომის შემდეგ იესო მუთხრა თავის მოწაფეებს: ჩემი სახელით ნაქადაგები უნდა იყოს მონანიება ცოდვათა მისატევებლად ყველა ხალხში. იესო მათ სული წმიდას დაპირდა, რომელიც ჭეშმარიტებაში შეუძღვებოდა ადამიანებს. როდესაც ცოდვილმა ქალმა მოინანია, იესო მუთხრა მას: მოგეტევა შენი ცოდვები, რადგან მერწმუნე მე. იესო ამბობდა, რომ როცა ადამიანებს ნამდვილად უყვართ ღმერთი, ეს იმაზე მიუთითებს, რომ მათ ეპატიათ ცოდვები. იესო მოუწოდებდა ადამიანებს, რომ მიყოლოდნენ მას. ავაზაკს, რომელმაც ჯვარზე ირწმუნა ქრისტე, უფალმა აღუთქვა: საღამოსვე ჩემთან იქნები სამოთხეში. მათ ვისაც სურთ, რომ მიყვნენ იესოს, შეუძლიათ ასე ილოცონ: უფალო ღმერთო, მადლობა, რომ შემიყვარე. მე შევცოდე შენს წინაშე და არ დავემორჩილე შენს ცნებებს. გმადლობ, რომ გამოგზავნე შენი ძე იესო, რომელიც მოკვდა და აღდგა ჩემ გამო. გმადლობ, რომ ის ჩემ გამო ეტანჯა და იტვირთა სასჯელი ჩემი ცოდვისა. მე მინდა, რომ მივიღო იგი, როგორც პირადი მხსნელი. მადლობელი ვარ, რომ მომიტევე ცოდვები და გამიხსენი ცათა სასუფევლისაკენ მიმავალი გზა. გთხოვმიწყალობო შენი წმიდა სული, რათა მომანიჭოს ძალა, მიყვარდე მთელი გულით და ვიცხოვრო ისეთი ცხოვრებით, რომელიც განგადიდებს შენ. ამინ. იესო ქრისტეს მორწმუნეები იკრიბებიან ეკლესიაში. ისმენენ მის სიტყვას და მიჰყვებიან მაცხოვრის მაგალითს. იგი მიუძღვის მათ და ძალას ანიჭებს მის ვიწრო ბილიკზე სასიარულოდ. და ქრისტიანებს ახსოვთ მისი დანაბარები: ღმერთმა მომცა მთელი ძალაუფლება ცაში და მიწაზე.
და მე თქვენთანა ვარ წუთისოფლის აღსასრულამდე.